Tabii şefasebebi bizim evani şulma paktobrivat sajarot agiara rom axalm tavrobas shertebuli shtatebis administratsiastan urtiertobebshi problemebi aks. Rogorc politologi Khatuna Lagazidze ambobs, premieri Amerikastan megobrobis gamqarebas ghirseuli partneris rolshi gegmavs, rats urtiertobebis axal etapze gadaslas nishnavs. Ekspertebis ganxadebit axali mtavroba pragmatulia da tsdilobs qvela mkharesdan mogebisken mimartuli politika atsarmos. Ամերիկაში ჩასულას აპირებს მხოლოდ მას შემდეგ, როცა მას შეიძლება წარსდგეს ღირსეულად და არა როგორც დამცირებული პარტნიორის როლში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ქართულ პოლიტიკაში დღემდე არ კეთდებოდა. ანუ ქვე მუდმივად ქვემოდან ზემოთ ყურების პრინციპით ვიყავით ჩვენ დაკავებული და რეალურად დამოუკიდებელი საგარეო პოლიტიკური კურსი მინიმუმ 9 წლის განმავლობაში ჩვენ არ გქონია. მე მივესალმები დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკას ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ის ყველა მიმართულებით არის ძალიან პრაგმატული და ცდილობს აწარმოოს მოგებაზე ორიენტირებული პოლიტიკა. ასეთ შემთხვევაში თუ ჩვენ პროტესტს გამოუცხადებთ კვლავ რუსეთის ბაზარს, რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, გნებავთ რუსეთთან კულტურულ ურთიერთობებს, რას ვიგებთ? მთავარი გამოსავალი ეს არის. პოლიტიკურად აგრესიული დიპლომატია არის ეგეთი ისე ტერმინი, რომ აი ინიციატივას იღებს თავის ხელში და ესე ვთქვათ ეუბნება რუსებს, რომ აი მე უბრალოდ რა კარგი ვარ, ჩამოდივარ თქვენთან და თქვენს იგივე ჟესტით უნდა გასულოთ. როგორც ჩანს იმედი აქვს, რომ ეს გამოიღოთ, რაღაც შედეგს ან ნახოთ რა მოიტანს. ჩემთვის განსხვავებული ცნებებია რუსეთის ხელისუფლება და რუსეთის მოსახლეობა. ამდენად სრულიად ბუნებრივად მიმაჩნია მონაწილეობის მიღება სოჩის ოლიმპიადაში. მით უმეტეს, როდესაც იმავე სოჩში რამოდენიმე დღის წინ საქართველოს რაგბის ნაკრებმა დაამარცხა რუსეთის ნაკრები, არავისგან გამიგია სოჩში რატო ჩავიდნენ სპორტული შეჯიბრისთვისო ქართველი რაგბისტები.